მოგესალმებით, საქმის კურსი პირდაპირ ეთერში ბრუნდება და მე ნინო ტაბატაძე ის მთავარ ამბებს წარმოგიდგენთ. რა ეტაპზეა კანდიდატის სტატუსის მისაღება და ევროკავშირის მიერ საქართველოსთვის დაწესებული 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესი. საზოგადოებრივი ორგანიზაციები ევროკავშირის განსაზღვრული 12 პირობის შესრულებაზე დაკვირვებას აგრძელებენ. ორგანიზაციების შეფასებით ევროკავშირის 12 რეკომენდაციიდან შესრულებულია მხოლოდ ერთი პირობა, ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლო რეკომენდაციების პრაქტიკული გათვალისწინება, რაც შეეხება დანარჩენ საკითხებს, ორი მეტწილად შესრულებულია 4 ნაწილობრივ, ხოლო 5 რეკომენდაცია სრულად შეუსრულებელია. სად არის საქართველო ევროკავშირის 12 რეკომენდაციის შესრულების გზაზე, რა არის მთავარი გამოწვევები და სად შეძლო ქვეყანამ პროგრესის ჩვენება? ანუკა ჯოხაძე გვერდება თემის დეტალებით. ანუკა, მოგესალმები, გისმენთ. ინე, დღეს ფონდ ღია საზოგადოება მედია სტატუს მეტრი წარუდგინა, რომელიც ევროკავშირის 12 რეკომენდაციის შეფასების პროცესს მიმოიხილავს. დოკუმენტის მიხედვით ამ ეტაპზე სრულად შესრულებულია ერთი პირობა, დიდწილად ორი პირობა, ნაწილობრივ 4 და შესასრულებელია ევროკავშირის 5 პირობა. მათ შორის ესეთი რეკომენდაციები, როგორებიცაა დეპოლარიზაციის შემცირება, დამოუკიდებელი სასამართლოს ჩამოყალიბება, დეოლიგარქიზაცია, მედიის თავისუფლება, სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობის უზრუნველყოფა. არასამთავრობო ორგანიზაციები აცხადებენ, რომ არსებული გარემოების გათვალისწინებით თუ იქნება ხელისუფლების პოლიტიკური ნება ოქტომბრამდე იქამდე სანამ საქართველოსთან მიმართებით. ევროკომისია დასკვნას დადებს ჯერ კიდევ შეუსრულებელი რეკომენდაციების შესრულება შესაძლებელია. განსაკუთრებულად გამოსარჩევი არის ისეთ თემები, როგორიც არის მედია პლურალიზმი, როგორიც არის დეპოლარიზაცია, როგორიც არის სასამართლოს რეფორმა და სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა გაზრდების მიღების პროცესში. ანუ აქ არის ის ადგილები, სადაც პროგრესის, ასე ვთქვათ, სფერო, ანუ ადგილი ჯერ კიდევ არის და შეგვიძლია რომ ამას მივახციოთ იმისთვის, რომ რეალურად წელგამართულები დაველოდოთ საბოლოო გადაწყვეტილებას ევროკავშირის მხრიდან. დრო კიდევ არის. ოქტომბრამდე, როცა საბოლოო შეფასება იქნება უკვე ევროკავშირში, ევროკომისიაში ამ პირობებისა, არის დრო იმისთვის, რომ ხელისუფლება მაჩვენოს პოლიტიკური ნება და სურვილი იმისა, რომ ეს ძირითადი რეკომენდაციები შესრულდეს, ამ პროგრესი მაინც გამოჩნდეს. ერთ-ერთი საკითხი, რომელიც იმ 5 რეკომენდაციას შორის მოხვდა, რომელიც ამ დრომდე შეუსრულებელია დამოუკიდებელი სასამართლო სისტემა. სასამართლოს გუშაკის ხელმძღვანელი ნაზი ჯანიზაშვილი ამბობს, რომ ამ მიმართულებით ერთადერთი, რაც ხელისუფლების მხრიდან ამ დრომდე შესრულა, ევროსასამართლოს გადაწყვეტილებების იმპლემენტაცია ეროვნულ დონეზე. თუმცა მისი განმარტებით არსებობს გამოწვევები, რომელიც სასამართლო რეფორმას და ამ კუთხით ევროკავშირის მხრიდან გაცემული რეკომენდაციის შესრულებას ხელს უშლის. მისი განმარტებით სახელმწიფოს ამ კუთხით კურსი შესაძლებელი აქვს. შესრულებული არ არის საბჭოს რეფორმის ნაწილში, სტრატეგიის ნაწილში ინკლუზიური პროცესი არ ყოფილა და ეს სტრატეგიის დოკუმენტიც არ არის სათანადო. პლუს ამას სხვა ინდივიდუალური და ინსტიტუციური დამოუკიდებლობის თვალსაზრისით მექანიზმები მოსამართლეების გაძლიერების მიზნით არ არის წარმოდგენილი. გამოწვევები ბევრია, მაგრამ ერთ-ერთ ბოლოს შეგახსენებთ, ეს არის ის, რომ სანქცირებული არის 4 მოსამართლე საქართველოში, აქედან 3 არის დღეს მოქმედი სააპელაციო სასამართლოს მოქმედი მოსამართლე და რა თქმა უნდა და მოსჭირდება შესაბამისი ნაბიჯების გადადგმა, გააზრება ხელისუფლების მხრიდან, რომ რამ გამოიწვია ეს, მათ ძალიან კარგად იციან, მაგრამ კურსის შეცვლა სასამართლოსთან მიმართებაში ეს არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ფიქრობთ, რომ პოლიტიკური ნების ფარგლებში მოსწრებადი ნამდვილად არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის ნამუშევარი თითოეულ საკითხზე, მათ შორის სამოქალაქო საზოგადოების მიერ და ხელისუფლების, რომ ქონდეს პოლიტიკური ნება, ეს რესურსი კარგად უნდა გამოიყენოს. სტატუს მეტრის მიხედვით ნაწილობრივ შესრულდა ანტიკორუფციული ზომების გატარების პირობა, შეიქმნა ანტიკორუფციული ბიურო, გაწერილია რიგი პროცედურები, რაც ამ ორგანომ უნდა განახორციელოს. თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციების განმარტებით იმისთვის, რომ რეკომენდაციას სრულად შესრულდეს, ხელისუფლებას კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა მოუწევს, ნაბიჯების, რომელიც ბიუროს დამოუკიდებლობას უზრუნველყოფს. მათი თქმით, დღეს ამ კუთხით კითხვის ნიშნებია. ამ ბიუროს უფლებამოსილებაში არ იქნება საგამოძიებო უფლებამოვალეობები, ანუ რაც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, ვინაიდან კორუფციული საკითხების გამოძიება ყოველ სხვადასხვა უწყობების მიერ მოხდება, პროკურატურა იქნება თუ ეს სხვა, რაც აქამდე იყო. მეორე ის, რომ ეს ბიურო ყოფილა სუსის კოლგის ქვეშ, შესაბამისად აქაც დამოუკიდებლობის მიმართებით კითხვები ჩდება და მესამე, ამ ბიუროს თავმჯდომარის დანიშნა არის პრემიერ-მინისტრის პრეროგატივა. შესაბამისად აქ ერთი რომ პოლიტიკური რაღაცა მოტივაციის საკითხი და მეორე სისტემის გარეთყოფი პირები სავარაუდოდ უარს ამბობენ ამ კონკურსების დროს მონაწილეობაზე, ვინაიდან მათ წინასწარ აქვთ მოვლენილი რომ არ არიჩევენ. შესაბამისად, აი ეს სამი ნაწილი არის პრობლემატური.
ამის გადაჭრის გზა არის ხელისუფლების ხელში, მათ თავისუფლად შეუძლიათ რომ შეცვალონ ნაწილი მაინც ამ საკითხების. Როგორც ცნობილია, 2022 წლის 17 ივნის ევროკომისია გამოვიდა რეკომენდაციით უკრაინასა და მოლდოვას კანდიდატის სტატუსი მინიჭებოდა საქართველოს კი მხოლოდ ევროპული პერსპექტივა. ამასთან სამივე ქვეყანას განუსაზღვრა პირობები შესასრულებლად საქართველოს კანდიდატის სტატუსს მიიღებს. მას შემდეგ, რაც ევროკომისიის განსაზღვრულ 12 რეკომენდაციას შეესრულებს. Процедуралат кандидатის სტატუსს ქვეყნის მიერ პირობების დაკმაყოფილების შემდეგ მოსდევს გაწევრიანების თაობაზე მოლაპარაკებების დაწყება. Მადლობა ანუკა, ევროკავშირის 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესი ანუკა ჯოხაძემ.